ატომური ისტორია. ვიდეოში მოგითხრობთ რა არის ატომური იარაღი, როდის შეიქმნა და რომელი ქვეყნები ფლობენ მას. სამართალზე დაფუძნებული საზოგადოება ისწრაფვის სიმშვიდისკენ, ძალაზე დაფუძნებული დაღუპვისკენ. პლატონი. ძირითადი ფაზა ისტორიისა იწყება 1938 წლიდან, როდესაც გერმანელმა მეცნიერებმა პირველი შედეგები მიიღეს ატომის ბირთვის გახლეჩის შედეგად და უდიდესი ენერგია გამოათავისუფლეს ჯაჭვური რეაქციით. მომდევნო წლებში აინშტაინი აფრთხილებდა ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ საშიში იარაღის მიღება იყო შესაძლებელი ამ ცდებით. საინტერესოა ის ფაქტიც, რომ ჰიტლერს რომ დასწლოდა რამდენიმე წელში ბირთვული იარაღი ექნებოდა და ეს რა კატასტროფაც იქნებოდა მთელი მსოფლიოსთვის ძნელი წარმოსადგენი არაა. მაგრამ მას ეს არ დასცალდა და ეს ფაქტიც შემთხვევით არაა. მარტივად რომ ვთქვათ, ბირთვული იარაღი ორი სახისაა: ატომის ბირთვის გაყოფის შედეგად და ატომის ბირთვის შერწყმის შედეგად მიღებული. მაგალითისთვის, ჰიროსიმა ნაგასაკში ბირთვის დაშლის შედეგად მიღებული ბომბი გამოიყენეს, ხოლო თანამედროვე შეიარაღებაში ძირითადად ატომის ბირთვის შერწყმის შედეგად მიღებული ბომბია, რომელსაც უფრო დამანგრეველი ძალა აქვს და რომელსაც წყალბადის ბომბსაც უწოდებენ. მაგალითისთვის, ერთ ბომბს შეუძლია მთლიანი ქალაქის განადგურება. სტანდარტულად ჯერ ხდება ატომური ბომბის მოპოვება, შემდეგ კი წყალბადის ბომბის მიღება. თითქმის ყველა ქვეყანამ ეს ეტაპი გაიარა. პირველი ქვეყანა, რომელმაც ატომური იარაღი წარმატებით გამოსცა და ამერიკის შეერთებული შტატები იყო. ის ასევე ერთადერთი ქვეყანაა, რომელმაც პრაქტიკაში გამოიყენა ეს იარაღი იაპონიის მოსახლეობაზე. ორი ბომბის სახით, რომელსაც პირობითად მსუქანი კაცი და პატარა ბიჭი უწოდეს. ცნობილია, რომ 1945 წელს ამერიკის პრეზიდენტ ტრუმენს, რომელიც პოცდამის კონფერენციაზე სტალინთან და ჩერჩილთან ერთად იმყოფებოდა, რათა გერმანიის საკითხი გადაწყვეტილიყო, აცნობეს, რომ პროექტი მანჰეტენი წარმატებით დაგვირგვინდა და ტესტირებამ, რომელსაც წმინდა სამება ერქვა, წარმატებით ჩაიარა. მან ამის შესახებ სტალინთანაც დაიტრაბახა გადაკვეთ. პროექტ მანჰეტენზე უზარმაზარი რესურსი იყო გამოყოფილი. დაახლოებით 130,000 მუშა ხელი და 40 მილიარდი დოლარი დაიხარჯა. აბსურდია, მაგრამ ეს ყველაფერი მასობრივი მკვლელობის იარაღის შექმნას მოხმარდა. მეორე ქვეყანა, რომელმაც ატომური ბომბი მოიპოვა, საბჭოთა კავშირი იყო. ისინი 1951 წლიდან მუშაობდნენ ამისთვის და აგენტურის დახმარებით საჭირო დოკუმენტებიც მოიპოვეს. თუმცა თავადაც დიდ კვლევებს ატარებდნენ, რადგან მხოლოდ ამ დოკუმენტებს ვერ დაეყრდნობოდნენ. ყოველთვის იყო ორმაგი აგენტების საფრთხე. ამიტომ ჯერ თავად იღებდნენ შედეგებს, შემდეგ მოპოვებულ დოკუმენტებს ადარებდნენ. ისე რომ 1959 წელს უკვე წარმატებით გამოსცადეს ატომური ბომბი და ამერიკის შეერთებულ შტატებს ჩამოართვეს მონოპოლია ამ იარაღზე. მესამე ქვეყანა, რომელმაც ატომური ბომბი მოიპოვა, იყო დიდი ბრიტანეთი. 1952 წელს თავდაპირველად ბრიტანელებიც მონაწილეობდნენ პროექტ მანჰეტენში. მათ ამერიკელებზე ადრე დაიწყეს კვლევები და ყველანაირად ეხმარებოდნენ ამ პროექტს, თუმცა მას შემდეგ, რაც ამერიკელებმა ბომბი მოიპოვეს, ბრიტანელებს აღარ გაუზიარეს კვლევის შედეგები, რადგან ექსკლუზივი თავად უნდოდათ დაეტოვებინათ ამ იარაღზე. და ბრიტანელებმა დამოუკიდებლად გააგრძელეს ატომური იარაღის ტესტირება და შედეგიც მიიღეს. თუმცა საგულისხმოა, რომ საბჭოთა კავშირის მიერ ატომური იარაღის მოპოვებამ გზა გაუხსნა ამერიკელებს დახმარებოდნენ თავიანთ მოკავშირეს, რადგან ერთადერთი მფლობელნი უკვე აღარ იყვნენ ამ იარაღის. საგულისხმოა ისიც, რომ საბჭოთა კავშირის მიერ ატომის მოპოვების შემდეგ ამერიკელებმა განაახლეს ბირთვულ იარაღზე მუშაობა და თუ აქამდე ბირთვის გახლეჩით მიიღებოდა დამანგრეველი ძალა, ეხლა პირიქით გააკეთეს და ბირთვის შერწყმით მიიღეს გაცილებით უფრო დამანგრეველი ძალა. მეცნიერების თქმით, იგივე თერმობირთვული პროცესები მიმდინარეობს ვარსკვლავებში. მაგალითისთვის, 1952 წელს გამოცდილი პირველი წყალბადის ბომბის სიძლიერე 450 ჯერ აღემატებოდა ჰიროსიმა ნაგასაკში გამოცდილი ბომბის ძალას. ამ დამანგრეველი ძალის შესახებ პროექტ მანჰეტენის ხელმძღვანელი რობერტ ოპენჰაიმერი
აფრთხილებდა ამერიკის პრეზიდენტს, რომ არ ღირდა ისეთი იარაღის შექმნა, რომელიც დიდ საფრთხეს შეუქმნიდა კაცობრიობას. მაგრამ ტრუმენმა ეს არ გაითვალისწინა და პროექტზე მუშაობა გააგრძელა. მეოთხე ქვეყანა, რომელმაც ატომური იარაღი მოიპოვა, 1960 წელს საფრანგეთი იყო, რომელსაც უკვე ყავდა მეცნიერები, რომლებიც მუშაობდნენ პროექტ მანჰეტენზე. ის ასევე თანამშრომლობდა ისრაელთან და თავდაპირველად მუშაობა მიმართული იყო ბირთვული ენერგეტიკის მხრივ. მაგრამ სუიცის არხის კრიზისის დროს 1956 წელს, როდესაც ისრაელი, საფრანგეთი და ბრიტანეთი საიდუმლო მოლაპარაკების გზით ეგვიპტეში შეიჭრა, რადგან ეგვიპტემ საკუთრებად გამოაცხადა სუიცის არხი, რომელზეც უმნიშვნელოვანესი სავაჭრო გზები გადიოდა და პარალელურად ხრუშჩოვი პირდაპირ ატომური ბომბის დარტყმით დაემუქრა საფრანგეთს და ბრიტანეთს, მათ პროექტი შეცვალეს და ატომური იარაღის შექმნას შეუდგნენ. დეგოლის მოწოდება იყო, რომ თუ საფრანგეთს უნდოდა დამოუკიდებელი და ძლიერი სახელმწიფო ყოფილიყო, უნდა ჰქონოდა ატომური იარაღი. მას ასევე უნდოდა სტრატეგიული დამოუკიდებლობა ნატოსგან და ამერიკის შეერთებული შტატებისგან. ფრანგებმა პირველი ატომური ბომბი თავის კოლონიაში, აფრიკის საჰარაში გამოსცადეს, სადაც ურანის ბუნებრივი საბადოები მრავლად იყო. მეხუთე ქვეყანა, რომელმაც ატომური იარაღი მოიპოვა, ჩინეთია. თავდაპირველად ხრუშჩოვი დიდ დახმარებას უწევდა ჩინეთს, მაგრამ მას შემდეგ, რაც დესტალინიზაციის პოლიტიკა დაიწყო და სტალინი დაგმო, მაო ძედუნმა ის გააკრიტიკა და ცრუ კომუნისტი უწოდა. შესაბამისად, ხრუშჩოვის საბჭოთა კავშირმაც შეუწყვიტა დახმარება ჩინეთს ატომური პროგრამის ფარგლებში. თუმცა ჩინეთმა დამოუკიდებლად გააგრძელა მუშაობა პროექტზე და მიუხედავად დიდი სირთულეებისა, საოცარი სისწრაფით მოიპოვა ატომური იარაღი 1964 წელს. მათ კოლოსალური მუშაობა გასწიეს, 596 ტესტი ჩაატარეს, ვიდრე წარმატებას მიაღწევდნენ. 3 წელიწადში კი წყალბადის ბომბის წარმატებით გამოსცადეს და მსოფლიოში ყველაზე სწრაფად გადავიდნენ ატომური ბომბიდან თერმობირთვულ იარაღზე. მეექვსე ქვეყანა, რომელმაც ატომური ბომბი მოიპოვა, არის ისრაელი. ის ერთადერთი ქვეყანაა, რომელსაც ოფიციალურად დღესაც არ განუცხადებია, რომ ის ატომურ ბომბს ფლობს. ამიტომ ზუსტად არავინ იცის, რამდენი ბომბი შექმნეს. მაგრამ გარკვეულმა ინფორმაციამ მაინც გაჟონა. როგორც აღნიშნეთ, 1950-იანი წლებიდან ისრაელი თანამშრომლობდა საფრანგეთთან ბირთვული ენერგეტიკის კუთხით და საფრანგეთი დაეხმარა ისრაელს აეშენებინა საიდუმლო ობიექტი ნეგევის უდაბნოში. ეს კი პრობლემა გახდა 1963 წელს. ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ისრაელს შორის ურთიერთობა დაიძაბა. კენედი აღსფოთებული იყო, რომ ისრაელი საიდუმლოდ ქმნიდა ატომურ იარაღს ამერიკის შეერთებული შტატების ნებართვის გარეშე. ის კატეგორიულად წინააღმდეგი იყო ამის და მოითხოვდა, რომ ეს გასაიდუმლოებული პროექტი გამოეკვლიათ ამერიკელებს, რომ ნამდვილად ბირთვული ენერგეტიკის კუთხით მიმდინარეობდა მუშაობა. ამას კი ებრაული მხარე აჭიამურებდა და დროდადრო სხვადასხვა ობიექტებს აჩვენებდა მეცნიერებს, რომელთაც ინსპექცია უნდა გაეწიათ მიმდინარე სამუშაოებისთვის. მოგვიანებით ცნობილი გახდა, რომ აქ მუშაობა სწორედ ატომური ბომბის შესაქმნელად მიმდინარეობდა. ცნობილია, რომ დავით ბენ-გურიონი, ისრაელის პირველი პრემიერ-მინისტრი, შეპყრობილი იყო იდეით, რომ ისრაელს ატომური იარაღი უნდა ჰქონოდა, რამაც ამერიკის შეერთებულ შტატებთან დაპირისპირება გამოიწვია. მაშინ ახლო მოკავშირეები ჯერ კიდევ არ იყვნენ ისრაელი და ამერიკის შეერთებული შტატები. საინტერესოა ის ფაქტიც, რომ კენედის სიკვდილის შემდეგ 1963 წელს ახალი პრეზიდენტი ლინდონ ჯონსონი აღარ იყო მკაცრი ებრაელების მიმართ, რომ ატომური ბომბი ჰქონოდათ. ისიც საინტერესო ფაქტია, რომ კენედის მკვლელი ლი ჰარვი ოსვალდის სასამართლოს შენობაში მოკლეს. მკვლელი კი ებრაული წარმოშობის ჯეკ რუბი იყო, თუმცა ეს ცალკე თემაა. ამრიგად 1967 წლიდან ისრაელს ატომური იარაღი აქვს. სენსაცია მოგვიანებით 1986 წელს მოხდა, როდესაც ერთ-ერთმა ინჟინერმა მარდიხაი ვანუნუმ, რომელიც ისრაელის ატომურ ობიექტზე მუშაობდა, ბრიტანულ მხარეს გადასცა ინფორმაცია, რომ ისრაელი ბომბს ქმნიდა. ამის საპასუხოდ მოსადმა ისრაელის სპეცსამსახურმა ის რომში დააკავა, ნარკოტიკებით გააბრუა და ისრაელში დააბრუნა.
სადაც 18 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა სამშობლოს ღალატისთვის. მან მოიხადა ეს სასჯელი 2004 წელს, მაგრამ მას შემდეგ სხვადასხვა მიზეზით მრავალჯერ დააკავეს და ციხეში ჩასვეს. დღესდღეობით კი ის მკაცრი კონტროლის ქვეშაა და ისრაელის მხრიდან გამოცხადებულია როგორც ქვეყნის მოღალატე. მისი თქმით, ისრაელს 200-ზე მეტი ატომური ბომბი აქვს და ის ტაივანთან ერთად საიდუმლოდ მუშაობს ბალისტიკური თუ ფთოსანი რაკეტების შექმნაზე. მეშვიდე ქვეყანა, რომელმაც ატომური ბომბი მოიპოვა და ეს გაამართლა როგორც თავდაცვის საშუალება ჩინეთისგან და პაკისტანისგან, არის ინდოეთი. ინდოეთმა 1974 წელს წარმატებით გამოსცადა ატომური ბომბი სახელწოდებით მომღიმარი ბუდა. ინდოეთი მკაცრად გაკრიტიკებულ იქნა და დაედო სანქციები, რადგან კანადურ და ამერიკულ რეაქტორებს, რომელიც ბირთვული ენერგეტიკისთვის შეუქმნეს, საიდუმლოდ იყენებდა ატომური იარაღის დასამზადებლად. მან ასევე ხელი არ მოაწერა ბირთვული იარაღის გავრცელებლობის პროგრამას. მრავალი შიდა პოლიტიკური თუ საერთაშორისო დაპირისპირების მიუხედავად, 1990-იანი წლებისთვის ინდოეთს უკვე აქვს ბირთვული იარაღი. საინტერესოა ისიც, რომ ძირითადად ატომური ენერგეტიკის კუთხით დაწყებული პროექტები სინამდვილეში ატომური იარაღის მისაღებად გამოიყენებოდა და დიდი ქვეყნები პირადი ინტერესებიდან გამომდინარე ზოგჯერ თვალს ხუჭავდნენ ამ ფაქტზე. მერვე ქვეყანა ატომური იარაღის მიღებით გახდა სამხრეთ აფრიკა. მას ბუნებრივი რესურსები უწყობდა ამისთვის ხელს. სამხრეთ აფრიკაში მდებარეობს ბუნებრივი ურანის საბადოები. ისე რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს, ბრიტანეთს და საფრანგეთსაც კი ამარაგებდა ურანით. ასევე არსებობს თეორია, რომ ისრაელსაც და საბჭოთა კავშირსაც. ისრაელი დაეხმარა სამხრეთ აფრიკას, შექმნა ატომური ბომბი 1977 წელს. მათ თითქმის გამოსცადეს ატომური ბომბი და ეს დააფიქსირა საბჭოურმა თანამგზავრებმა. მათ ამის შესახებ ამერიკელებს აცნობებს. საერთაშორისო ზეწოლამ და იზოლაციამ აიძულა სამხრეთ აფრიკა უარი ეთქვა პროექტის შემდგომ გაგრძელებაზე, თუმცა 1979 წელს ამერიკულმა თანამგზავრებმა დააფიქსირეს ინდოეთის ოკეანეში, პრინც ედუარდის კუნძულებზე, რომელსაც სამხრეთ აფრიკა ფლობდა ორმაგი ნათება. ბევრი თვლის, რომ ეს იყო ატომური ბომბის გამოცდა ისრაელთან ერთად. სამხრეთ აფრიკა, ისევე როგორც ისრაელი, არ აღიარებდა ატომური ბომბის არსებობას. თუმცა, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, სამხრეთ აფრიკამ ოფიციალურად დაადასტურა, რომ მას ატომური ბომბი ჰქონდა და საჯაროდ განაცხადა უარი მასზე, ისე რომ გამდიდრებული ურანის დიდი რაოდენობა საჯაროდ დაკონსერვებულ იქნა. მეცხრე ქვეყანა, რომელმაც ატომური ბომბი მოიპოვა, არის პაკისტანი. პაკისტანი 1970-იან წლებში ინდოეთთან ომში დამარცხდა. 1971 წელს აღმოსავლეთ პაკისტანი ინდოეთის დახმარებით ცალკე სახელმწიფოდ ჩამოყალიბდა და ბანგლადეში ეწოდა. ამ პერიოდში პაკისტანის პრემიერ-მინისტრი აცხადებს, რომ თუ ინდოეთი შექმნიდა ატომურ ბომბს, მაშინ პაკისტანი ბალახსაც კი შეჭამდა, ან სულ არ შეჭამდა, ვიდრე ატომურ ბომბს არ შექმნიდა. 1974 წელს, როდესაც ინდოეთმა გამოსცადა პირველი ატომური ბომბი, დაიწყო ნამდვილი ატომური რბოლა. ატომური ბომბის შექმნის კუთხით. აბდულ კადირ ხანმა, რომელიც პაკისტანელი მეცნიერი იყო და ჰოლანდიელთა ატომურ ობიექტზე მუშაობდა, მოიპარა ნახაზები და ამის საფუძველზე ასევე ჩინეთის დახმარებით შექმნა ატომური იარაღი. ჩინეთსაც აწყობდა ასეთი მოკავშირე ინდოეთის წინააღმდეგ, შესაბამისად მატერიალითთა ცოდნით დაეხმარა პაკისტანს. ამერიკის შეერთებულ შტატებს თითქმის წინააღმდეგობა არ გაუწევიათ პაკისტანის ბირთვული პროგრამისთვის, რადგან მთავარ მოკავშირედ ცვლიდნენ საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ, რომელიც 1979 წელს ავღანეთში შეიჭრა. 1998 წელს ინდოეთმა 5 სატესტო ატომური ბომბი ააფეთქა, რის საპასუხოდაც რამდენიმე კვირაში პაკისტანმა ასევე ატომური ბომბი ააფეთქა, რამაც ინდოეთის მიდგომა უფრო ფრთხილი გახადა პაკისტანის მიმართ. ბოლო მეათე ქვეყანა, რომელმაც ატომური ბომბი შექმნა, ჩრდილოეთ კორეაა. კიმ ირ სენი, მაშინდელი კორეის ლიდერი, აუცილებელ პირობად თვლიდა საკუთარი სახელმწიფოს არსებობისთვის ატომური იარაღის მოპოვებას.
ის თვლიდა, რომ ამით გაანეიტრალებდა საფრთხეს, რომელიც სამხრეთ კორეისაგან და ამერიკის შეერთებული შტატებისაგან მომდინარეობდა. 1950-იანი წლებიდან საბჭოთა კავშირი ეხმარებოდა ჩრდილოეთ კორეას მხოლოდ და მხოლოდ ატომური ენერგეტიკის კუთხით. საბჭოელები 1970-იან წლებშიც ამ პოზიციაზე იდგნენ. 1994 წელს კი უკვე ამერიკელები ეხმარებიან ატომური ენერგეტიკის კუთხით ჩრდილოეთ კორეას და ცდილობენ გააკონტროლონ ის, რომ მან ატომური ბომბი არ შექმნას. როგორც ცნობილია, ეს ქვეყანა ბუნებრივად მდიდარია ურანის მარაგებით, ამიტომ მათ არ სჭირდებათ სხვა ქვეყნებისგან ამ ნედლეული შეძენა. მაგრამ შეთანხმება დაირღვა 2002 წელს, როდესაც ამერიკამ დაადანაშაულა კორეა საიდუმლოდ ატომურ ბომბზე მუშაობაში. ამის შემდეგ დამოუკიდებლად აგრძელებს კორეა მუშაობას და პაკისტანის დახმარებით ქმნის ატომურ ბომბს. კიმ ჩენ ირი აცხადებს 2005 წელს, რომ მათ შექმნეს ატომური ბომბი. 2006 წელს კი წარმატებით გამოსცადეს. მათ 2017 წელს წყალბადის ბომბით წარმატებით გამოსცადეს. ამ 10 ქვეყნის გარდა, რომელთაგან ერთმაც თავისი ნებით თქვა უარი ატომურ შეიარაღებაზე, არის მრავალი ქვეყანა, რომელთაც თავიანთ ქვეყნებში განთავსებული აქვთ ბირთვული იარაღი. ალიანსისა და დაცვის კუთხით ცივი ომის პერიოდში ამერიკის შეერთებული შტატები ინახავდა თავის ბირთვულ იარაღს ბელგიაში, გერმანიაში, იტალიაში, ნიდერლანდებში, გრენლანდიაში, სამხრეთ კორეაში, თურქეთში, საბერძნეთში, იაპონიაში, ფილიპინებში, ტაივანში, კანადაში, მაროკოში და პუერტო-რიკოში. თუმცა ცივი ომის დასრულების შემდეგ ეს იარაღი დატოვეს მხოლოდ ბელგიაში, გერმანიაში, ნიდერლანდებში, იტალიაში და თურქეთში. საბჭოთა კავშირიც თავის მხრივ ინახავდა ბირთვულ იარაღს საბჭოთა ქვეყნებში, ყველაზე მეტს უკრაინაში. შემდეგ ბელარუსიაში, ლატვიაში, ლიტვაში, ესტონეთში, საქართველოში, სომხეთში, ყაზახეთში, უზბეკეთში და მცირე დროით კუბაშიც. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ კი გაიტანეს ეს ბირთვული იარაღი ამ ქვეყნებიდან, თუმცა 2023 წელს ბელორუსიაში ისევ განთავსდა 130 ერთეული ატომური ქობინი. ამ ქვეყნების გარდა არსებობს მრავალი ქვეყანა, რომელიც ძალიან ახლოს იყო ატომური ბომბის შექმნასთან, თუმცა საერთაშორისო ზეწოლის და ზოგჯერ რესურსების უქონლობის გამო ვერ შეძლეს შეექმნათ ატომური იარაღი. ასევე არსებობს სხვადასხვა ხელშეკრულებები და შეთანხმებები, რომელიც არეგულირებს ატომური იარაღის წარმოებას და მისი განთავსების არეალს. მიუხედავად ამ შეთანხმებებისა, უდიდესი ნაწილი ბირთვული იარაღის ინახება წყალქვეშა გემებზე. ეს კი იმას ნიშნავს, რომ საჭიროების შემთხვევაში ნებისმიერ ადგილზე შეიძლება გამოჩნდეს ასეთი იარაღით აღჭურვილი წყალქვეშა ნავი. სწორედ ამას თვლიან ერთ-ერთ შემაკავებელ ფაქტორად თავდაუსმელობის კუთხით. რადგან შესაძლოა ხმელეთზე არსებული გამშვები პუნქტები განადგურდეს, მაგრამ შეუძლებელია ყალში არსებული გამშვები პუნქტების განადგურება. სოფლიოში დაახლოებით 12,000 ბირთვული ქობინია და აქედან 4,000-მდე საბრძოლო მზადყოფნაში. ბირთვული ქობინების მიხედვით იარაღის გადანაწილება კი დაახლოებით ესე გამოიყურება. რუსეთი 5,800 ქობინი, ამერიკის შეერთებული შტატები 5,200 ქობინი, ჩინეთი 500, საფრანგეთი 300, ბრიტანეთი 200, პაკისტანი 180, ინდოეთი 170, ისრაელი 100, ჩრდილოეთ კორეა 50 ქობინი.